ისევ დაბრუნდა პირდაპირ ეთერში ნემსები დღეს ცოტა სწრაფად მოვიძრე წეს 30 წუთი უნდა კონდეს მაგრამ რომ დავიწყე გრძნობა ამ დროს მომაძრო ბატონმა ტარიელმა წავიდა ნირვანაში მე ეს მტკივა ნახე ამათმა გამიარდა სადაც ნაღლის ბუშტი მაწუხებს ცოტა თქო რომ კი და კარგად არ დაუჭერია მთელი ზალით მე დიაგნოსტიკას ცალკე როგორ რეალურად მივხვდები კი ხო, ცოტა დამინდო. აბა რა ხდება ახლა შემდეგ ნაწილში ვთქვით რომ შემდეგ ნაწილში რა ხდება და რა თქმა უნდა ახლა ჩვენ სეზონს როგორ დავასრულებდით მოდისა და ფეშენის გარეშე და მთელი ორი ბლოკი დაეთმობა, ესე იგი მოდას. მე ძალიან მიხარია რომ ჩვენი გადაცემის და თუნდაც ამ ჩემი რუბრიკის დახმარებით ბევრი ახალგაზრდა დიზაინერი გავაცანით მაყურებელს. ბევრი ცნობილი უკვე დიზაინერის რა გენაღლება რა ალმაზი რაღაცები გაცვია სულ კოლექცია რასაც თქვათ ფართო მაყურებელი ვერ ხედავს ესე და არ აქვს საშუალება რომ მივიდეს ყოველდღე გაეცნოს ნახოს ჩვენი ეთერის საშუალებით ისინი ამ ახალ კოლექციებსაც იცნობენ მოკლედ მე ვთვლი რომ რაღაც კარგ საქმეს აკეთებ შემაქვს ამასში რომ ცოტა განვითარდეს ჩვენს ქვეყანაში უკვე ეს განვითარებადი ბიზნესი ესე ვთქვათ ახალგაზრდა მოდელებს აცნობ და ეს ორი დიზაინერი გვეყოლებათ ჩემი საყვარელი ერთ-ერთი დიზაინერი ჩემი ფაქტობრივად მუდმივად შემოსავი მე მის ტანსაცმელში ვარ დღესაც დიანა ქვარიანი რომელმაც წარმოადგინა რომ ახალი კოლექცია საზაფხულო ოღონდ სპეციალურად ისეთი სანაპიროებისთვის ბიჩვეარი და ეს უკვე ბოლოს ამითი დავასრულებ ჩვენ გადაცემას თუმცა მანამდე ახალბედა დამწყები დიზაინერი მაია არეშიძე რომელიც მინდა გავაცნო საზოგადოებას და თავისი ნამუშევრების გვანახოს მან ძალიან გვაინტერესებს ჩვენც მობრძანდით მაია მოგესალმებით. გამარჯობა, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. გამარჯობა, მოგესალმებით. რუმინეთიდან დღის შოუ, შენ ცოტა ენამებმეო, მაგრამ მადლობა მობრძანებისთვის და შევიმჩნევთ ვარა ეს გოგოები დავიღალე უკვე არ შემჩნევით ამ როგორ შეიძლება ესეთი არაჩვეულებრივი ლამაზი გოგოები არ შემჩნიო ეს ბოლოს რაღაცნაირად ისე უნდა გავაკეთოთ რომ მაყურებელისთვის თვალის მომჭრელი ლამაზი სანახობა დარჩეს ჩანან გოგონები დარჩეს და პირველ რიგში ალბათ კომპლიმენტი თქვენ იმიტომ რომ მართლა ძალიან მომწონს გოგონებო თქვენზე არაფერს ვამბობთ ისეთი კარგები სასიამოვნოა თქვენი გაცნობა ეს რა თქმა უნდა ლუკ მოდელსის გოგონები კიდევ ერთხელ მადლობა ლუკ მოდელს ნინოს კიტიშვილს და თითოეულ მათგანს ჩვენს სტუდიაში კიდევ ერთხელ მოსვლისთვის და ამაზებისთვის ამ ჩვენი ცოტა უკვე დაღლილი სტუდიის. მაია მოდი თქვენზე სტუმარს და ვისაუბროთ. ვიცით რომ რაღაც გარკვეული გზა გაიარეთ რუმინეთი იყო მოგვიყევით თქვენ შესახებ. გახლავართ მაია არეშიძე, დამწყები დიზაინერი. დავამთავრე თბილისის სახელმწიფო სამხატვრო აკადემია, რის შემდეგაც ფლორენციაში მომიწია წასვლა, სადაც კოსტუმების კურსი გავიარე და იმის შემდეგ უკვე სამაგისტრო პროგრამა გავიარე რუმინეთში, დავამთავრე წელს. ძალიან კარგი სკოლა გაქვთ გაგული როგორც ჩანს. და ეს არის სწორედ სადისერტაციო კოლექცია. იქ ვერ დარჩით რუმინეთში თუ სად უფრო განვითარებული მოდის? გულწრფელად გეტყვით, ძალიან მინდოდა აქ დაბრუნება. რატო? მენატრებოდა ძალიან ქვეყანა. ყველა აი ჯანეტმაც თქვა, რომ აქ უნდა დაბრუნება. ყველას უნდა რომ თავის ადგილი დაიმკვიდროს თავის ხალხში. ალბათ ეს უფრო მეტი სიამაყისნობა სოფიკოს გარდა. არა, პრინციპში რატომ ვიცით, რომ ჩვენთან არ არის განვითარებული ისე ვთქვათ, აქ არ შეიძლება შენ თავის რეალიზაცია ისე მოახდინო, როგორც ვთქვათ რუმინეთში, ფლორენციაში. ხომ ჩვენი ბაზარი ბევრად პატარაა და ჯერჯერობით ნაბიჯ-ნაბიჯი. ეხლა ვიწყებ ამის განვითარებას. ჩვენთან ყავს უკვე დიზაინერები, რომლებმაც ძალიან ბევრი ახალგაზრდა დამწყები დიზაინერი იყო, ძალიან ლამაზი ბევრი ჩვენთანაც იყო სტუდიაში, ძალიან ლამაზი კოლექციებით, ისე რომ. თუმცა რთული იქნება თქო, ვფიქრობ, იმიტომ რომ ბევრმა დიზაინერმა ასე თუ ისე დაიმკვიდრა თავით. თქვენ აი რას აპირებთ, როგორი გეგმები გაქვთ, რომ და იქნება მოდის კვირეულები თუ აპირებთ მან? გააზრებული მაქვს ძალიან კარგად რომ ეს საკმაოდ რთული იქნება საქართველოში ამის გაკეთება, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ძალიან დიდი სურვილი მქონდა, რომ ჩამოვსულიყავი და აქ მეცადა ბედი. ვაპირებ რა თქმა უნდა კოლექციებზე მუშაობას და აი ჩვენება თუ გქონიათ თქვენი კოლექცია არსებული დიზაინერებისგან. სხვა ფერებია, სხვა ფორმებია. ძალიან ახალგაზრდულია ლამაზი. ახალგაზრდა ტივიზეც მოხდა თქვენი კოლექცია, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ახალხაზრდა დაიწყეთ მუშაობა, როგორ იყო ეს ამბავი? პირველი პრეზენტაციის შემდეგ, სადიპლომო პრეზენტაციის შემდეგ. არა, ეს კოლექცია იყო წარდგენილი? ეს იყო წარდგენილი. ცოტა შევეხებით, კოლექცია Madame Teens, ასეთ სახელწოდებით არის. Madame Teens, ასეთი ინგლისური სახელწოდებით. კოლექცია სამოსი, რომელიც არის ქალბატონებისთვის, რომლებსაც სურთ და უპირატესობას ანიჭებენ ატარონ ფერადი სამოსი, რაღაც ბავშვური ელემენტები და ამავე დროს თავისუფალი მხიარული. ცდილობენ შეინარჩუნონ ის თინეიჯერული ხასიათი.
სოფიკოსის ყოფილა ზეგამოჭრილი, რომელიც მუდმივად სპორტულად ჩაცმულ დახურული. ძალიან მოხერხებული უნდა იყოს ეკო მე მგონი ეს ამბავი არა, ძალიან მოხერხებული რასაც ახლა ვუყურებ. და ძალიან მომწონს ეს ბუშტებიც არ ვიცი. პრეზენტაცია ალბათ შემდეგ სწორედ Fashion TV-სგან მივიღე მოწევა. ეს მამაიას მოდის ფესტივალი გაიმართა, იმართება ყოველწლიურად რუმინეთში, სადაც როგორც მოქმედი დიზაინერები იღებულობენ მონაწილეობას, ასევე დამწყები დიზაინერები და მთელი ქვეყნის მასშტაბით საუკეთესო კოლექციები იყო. ანუ იმ ძალიან ლამაზია. ვისთან ერთად მოგიწიათ იმ დღეს თქო პოდიუმზე თქვენი კოლექციის გატანა? იყო ვინმე ცნობილი უკვე დაწყებული, ვისაც აქვს თავის კარიერა? იყო კატალინ ბოტეზატუ, რომელიც რუმინეთში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი დიზაინერია. და სწორედ ამ ფესტივალის ფარგლებში მოხდა მისი კოლექციის ჩვენებაც. ძალიან კარგი. ანუ ფაქტობრივად ძალიან სერიოზულ ფესტივალში. რა დაჭერები არის? მინდა ვთქვა, რომ ჩემი მიზანია ყოველთვის რომ გამოვიყენო ნატურალური ქსოვილები, აქ არის იტალიური წარმოების ქსოვილები, ბამბა, აბრეშუმი, მაქსიმალურად ვცდილობ რომ იყოს ნატურალური. და ძალიან ლამაზია, მართლა ძალიან მომწონს. და ბუნებრივი რა თქმა უნდა. და კარგი. ძალიან ძვირია? ეს ჩვენი კითხვა არის მუდმივი, ძალიან ძვირია. ვერ ვიტყვი რომ ძალიან ძვირია, იმიტომ რომ არის პირველ რიგში ქსოვილების ხარისხი, საკმაოდ მაღალი ხარისხის ქსოვილებია და შრომაც აქვს ზოგიერთ ზედას ნაქარგი, რომელიც არ არის უბრალოდ საქარგავი მანქანის შესრულებული. ეს ნაწნავები, რომელიც სწორედ ბავშვობის ელემენტი, ერთ-ერთი ელემენტია და რომელიც ყოველთვის გვახსენებს ბავშვობას, არის ძირითადად აქცენტები ზურგზე. ჩემი მიზანი იყო, რომ ზურგის ნაწილის შემოbrunდი ზურგები დავინახავთ ალბათ, როდესაც ნაქარგები. ეს ნაქარგია? ნაქარგია, სწორედ ნაწნავი გამოვიყენე, რათა გაგვახსენებინა და მუდამ გქონოდა აქცენტი ამ ბავშვობაზე. და რა ლამაზია. აქ გაქვთ სახლი ატელიე, სადაც კერავთ დღესდღეობით. ერთი კვირაა ჩამოვედი. ანუ ჯერ არაფერი არ არის. ერთი კვირაა ჩამოხვედი და პირდაპირ ჩვენ სტუდიაში. მადლობთ რომ არა, ნამდვილად ღირდა. ძალიან საინტერესო და განსხვავებული და ანუ რა გეგმები ახლა მიიღებთ ესე გაიმართება შემოდგომაზე მოდის კვირეული, შემდეგ გაიმართება ისევ გაზაფხულზე მოდის კვირეული. ისევ მოდის კვირეული. აქტიურად მინდა რომ ჩავერთო ამ სფეროში და აქ საქართველოში და არ გამოვრიცხავ რომ ეს იყოს თუნდაც ისევე რუმინეთში. მუშაობთ ახალ კოლექციაზე უკვე? კი. მუშაობ ახალ კოლექციაზე, მაგრამ რა ქვია ახალ კოლექციაზე, რა ქვია? ჯერჯერობით სახელია არ არის მოფიქრებული, მაგრამ თემატიკა მე მინდა ისევ შევინარჩუნო ეს ხაზი, ფერადი, ასეთი ახალგაზრდული, ლამაზი და ბავშვური ელემენტებით კი და რა თქმა უნდა აქცენტი ნატურალურ ქსოვილებზე. ისე იგი ძალიან საინტერესო და ლამაზი კოსტუმები, ასე ვთქვათ, ქვედაბოლოები. და პერანგები, მაგრამ მინდა რომ მაყურებელმა კიდევ უფრო კარგად დაინახოს, რადგან ეს შეიძლება ფონად როდგანან არ ჩანდეს და ჩვენი ლამაზი look models-ის გოგოებმაც გამოიარონ და აქ პატარა პოდიუმი მოგვიწყონ. ასე ვთქვათ, გთხოვთ მუსიკა ეთერში. რა ლამაზია. და გასხოვებულია. ძალიან ლამაზია და კიდევ ერთხელ მადლობა მობრძანებისთვის.
დიდი მადლობა ლუკ მოდელსის ლოგოებს ნინოს ქიტიშვილს მოკითხვა გადაეცით ჩვენ კიდე შევხვდებით დიდი მადლობა მარასავარია მე გული მიჩუხდება იმიტომ რომ შვებულებამდე გვაშორებს ბოლო სარეკლამო ჭრა და ბოლო ბლოკში დიანა ქვარიანი უკვე ჩვენი საყვარელი ყოველთვის ნაცნობი და საკმაოდ წარმატებული ქართველი დიზაინერი რომელმაც შექმნა ახალი ხაზი Beachwear მას ჰქონდა წარმოდგენილი ბათუმის შერატონის აუზზე კოლექცია და მატახაში შემოგვიერთდება წარმატებებს გისურვებთ მაია ნახვამდის უკვე დავაჩქარე